იმაზე მეტი ფული, ვიდრე ეხლა გაქვს, შენთან მოსვლას დაიწყებს მაშინ, როდესაც შეიცვლი, გაადიდებ ხედვას, გააფართოვებ თვალსაწიერს და მიზნებსაც შესაბამის დაისახავ. თუ შენ მხოლოდ საკუთარი თავის ან ოჯახის გადარჩენისთვის გჭირდება ფული, ცხოვრება ყოველთვის მოგცემს გადარჩენის საშუალებას, მაგრამ სამაგიეროდ შენ მუდმივად თვითგადარჩენის წრეზე იმოძრავებ. ამ ჩაკეტილი წრიდან გამოსავალი მხოლოდ ხედვის ცვლილებაშია. რა თქმა უნდა, ხედვა უნდა იყოს რეალური და მიზნების, სტრატეგიების და მოქმედების გეგმის პაზლი ზუსტად უნდა ჯდებოდეს ხედვის სურათში, მაგრამ მნიშვნელოვანია ხედვის სწორად ჩამოყალიბება. როდესაც გაქვს ხედვა, გაქვს მიზნები. როდესაც გაქვს მიზნები, გაქვს მოტივაცია და დგები და პოულობ იმ რესურსებს, რომლითაც უნდა მიაღწიო შენს მიზნებს. ანუ მნიშვნელოვანია ხედვის ცვლილება ზრდის მიმართულებით და შეცვლილ ხედვას დანამატიც უნდა ახლდეს. როგორც იტყვიან, გაქვს ხედვა, გაქვს რესურსები.